ბავშვებო. ბიჭებო, შეგიძლიათ? ცოტა ლაივია და ნუ ყირა. კაი ხერხულება. უნდა კი დავიწყოთ ლავანდელი დღე და 15 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენ წინაპრებას მე დაგვთანხმდა. ნუ დღეს არის ერთი მხრივ დრაიგული დღე, ეს არის ჩვენ ქვეყნის ოკუპაციის დღე, მეორე მხრივ ეს დღე გვახსენებს, რა თქმა უნდა, ქართველების გმირობას თავგანწირულ ბრძოლას დამოუკიდებლობისთვის და ეს დღე უნდა გვახსენებდეს ჩვენ, რა თქმა უნდა, იმას, რომ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა ეს არის მუდმივი პროცესი, ჩვენ მუდმივად უნდა ვიბრძოდეთ იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა და მაგალითი უნდა ავიღოთ ჩვენი გმირებისგან. ფოტოზეკლი პოლიტიკურ კითხვებზე გადავალთ 25 თებერვალს თქვენ თქვით, რომ არ დაუწესებთ შემდეგ, რაც ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ საქართველოს სანქციებში არ ჩაერთვებოდა, ამ გადმოსახედიდან როგორ აფასებთ თქვენ რამდენად? ანუ მაშინ ამას დიდი კრიტიკა მოყვადიათ და დღევანდელი გადმოსახედიდან რომ ხო. ჩვენ ყველას გვახსოვს ირაკლი ღარიბაშვილის 3 წლის წინანდელი განცხადება. ეს იყო, მე ვიტყოდი, ისტორიული გადაწყვეტილება და განცხადება, რომელიც გაახმოვანა ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა. მაშინ იყო პირდაპირ მცდელობა იმისა, რომ საქართველოში მომხდარიყო ესკალაცია, საქართველო ჩაერთოთ სამხედრო კონფლიქტში, რომელიც დაიწყო უკრაინაში და ჩვენმა გადაწყვეტილებებმა შეასრულა გადამწყვეტი როლი იმაში, რომ საქართველო არ აღმოჩნდა მეორე ფრონტი. მათ შორის პრინციპული იყო გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდებოდა სანქციების არ დაწესებას. ეს ნიშნავდა ერთი მხრივ ესკალაციას, რაც უნდოდა ჩვენი ქვეყნის არაკეთილმოსურნეებს, მეორე მხრივ ეს ნიშნავდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ჩამოშლას, რა თქმა უნდა, ამ ნაბიჯს ჩვენ ვერ გადავდგავდით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მაშინ იქნა პრინციპული გადაწყვეტილება მიღებული, რომელიც გაახმოვანა ირაკლი ღარიბაშვილმა და მის შემდეგ ჩვენ შევძელით ჩვენი მტკიცე პოზიციის შენარჩუნება, რომელიც უკავშირდებოდა საქართველოში მშვიდობის გამტკიცებას. ევროკავშირის ელჩის განცხადებაზეც უნდა კითხოთ, როდესაც ის ამბობს, რომ უნდა დაუწესდეს სანქციები პოლიციელებს, რომლებიც ძალადობენ მომიტინგეებს და როგორ შეაფასებდით მის განცხადებას? ნუ ევროკავშირის ელჩი დამარცხდა არჩევნებში და მისი მდგომარეობა გამოწვეული ამ ყველაფრით, თქვენ გახსოვთ, ის ღიად აწარმოებდა კამპანიას კოლექტიური ნაცმოძრაობის სასარგებლოდ ქართული ოცნების საწინააღმდეგოდ. თქვენ იცით, რომ არც ერთხელ არ დაუგმია მას ის ძალადობრივი მიტინგები, რომლებიც იმართებოდა საქართველოში. აქედან გამომდინარე, სამწუხაროდ ეს ადამიანიც არის ძალადობის თანამონაწილე და აგრძელებს ძალადობის წახალისებას, თუმცა მისი ეს მცდელობა ამ შემთხვევაში აღარ არის წარმატებული. ქართულმა საზოგადოებამ ყველაფერი იცის. ქართულმა საზოგადოებმა იცის ის, თუ რამდენად ჭყალებში მშვიდობიანი იყო მიტინგები, რომლებიც იმართებოდა საქართველოში ნოემბრის ბოლოს, დეკემბრის დასაწყისში და ქართულმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, თუ მთლიანობაში როგორი რეაგირება ჰქონდა ამ ყველაფერზე ქართულ სახელმწიფოს. ჩვენ მოვახერხეთ და აღგვეთეთ ის ძალადობა, რომელსაც ჰქონდა შორს მიმავალი გეგმები და მთავარი მიზანი იყო, რა თქმა უნდა, ხელისუფლებაში კოლექტიური ნაცმოძრაობის დაბრუნება, რაც ბუნებრივია ქართულმა სახელმწიფომ არ დაუშვა. ანუ ამ განცხადებას მოსახლეობას ბრიუსელიდან წამოვანი ფული რაში იხარჯებაო? ბატონო ირაკლი, ანუ ეს თემა რო დავაკონკრეტოთ, ანუ ამ თემა, ანუ აი ეს დავასრულოთ. ანუ აქ იყო ასევე გაცხადებული, რომ უთხრა საქართველოს მოსახლეობას რაში იხარჯება ბრიუსელიდან წამოსული ფული ნაცვლად იმისა, რომ აქ პროკურორის როლს თამაშობს. ევროკავშირის ელჩის განცხადება არის, უბრალოდ დავაკონკრეტებო. ეს რომ ხო, ნუ არ ვიცი, კიდე აქ ცალსახად შეიძლება ითქვას ერთი რამ. როდესაც ევროკავშირს წარმოადგენ კონკრეტულ ქვეყანაში, თან ევროკავშირის წევრობის კანდიდატ ქვეყანაში, შენ უნდა იზრუნო ბუნებრივია ევროკავშირისა და შესაბამის ქვეყნის დაახლოებაზე. როდესაც ამის საპირისპირო ნაბიჯებს დგავ, ეს არის, რა თქმა უნდა, კონტრპროდუქტიული და ეს არის ძალიან სამწუხარო მოვლენა. პირადად მე შემიძლია პატივისცემა გამოვხატო ბატონი ჰერჩინსკის მიმართ, თუმცა ის პირდაპირ მოქმედებს deep state-ის დავალებების ქვეშ, აქედან გამომდინარე მისი მდგომარეობა არ არის იოლი. არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით კითხავთ ბატონო ირაკლი. რა მოქმედებაში შეამჩნიეთ, რომ ის ერთის მხრივ კოლექტიური ნაცმოძრაობის დაბრუნებას ცდილობს ქვეყანაში, ან deep state-ის გავლენა, ან რა არ მოგეწონათ პაվել ჰერჩინსკის კრიტიკული პოზიცია უკვე საკმარისია თქვენთვის, რომ ასეთი იარლიღები მიიღეთ? არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ბატონმა ჰერჩინსკიმ პირდაპირ მოუწოდა ამომრჩეველს მაქსიმალური მობილიზებისკენ და ქართული ოცნების საწინააღმდეგოდ ხმის მიცემისკენ. პირდაპირ შეგიძლიათ ციტატა ამოიღოთ, მან რამდენიმე დღით ადრე თქვა ასეთი რაღაც, რომ არსებული ხელისუფლების პირობებში იყო შეჩერებული საქართველოს ევროინტეგრაცია, მერე შემოეტრიალა და თქვა, რომ თითქოს ჩვენ შევაჩერეთ ეს ევროინტეგრაცია, მან თქვა პირდაპირ, რომ არსებული ხელისუფლების პირობებში იყო შეჩერებული ევროინტეგრაცია და იმისათვის, რომ პროცესები სხვანაირად წარმართულიყო, საჭირო იყო ამორჩევლის მაქსიმალური მობილიზება. ეს იყო პირდაპირ მოწოდება იმისკენ, რომ გამოსულიყვნენ ამორჩევლები და ხმა მიეცათ ქართული ოცნების საწინააღმდეგო და რადიკალური ოპოზიციის სასარგებლოდ. არა, ეს იყო საარჩევნო მოწოდება, მოგვიანებით ბატონმა ჰერჩინსკიმ განაცხადა, რომ ევროკავშირს კი არ შეუჩერებია თურმე მანამდე ევროინტეგრაცია, არამედ შეუჩერებია ქართულ ოცნებას. ნუ თვითონ მე აიხლართა საკუთარ ტყუილებში და ეს ტყუილები ემსახურებოდა ერთადერთ რამეს, ის იყო ჩართული საარჩევნო აგიტაციაში კოლექტიური ნაცმოძრაობის სასარგებლოდ. რა თქმა უნდა, ქართული საზოგადოებისთვის მიუღებელია ევროკავშირის ელჩის ნებისმიერი განცხადება, რომელიც ემსახურება ხელისუფლებაში კოლექტიური ნაცმოძრაობის დაბრუნებას, არაფრის ფასად არ სურს ქართულ საზოგადოებას ხელისუფლებაში დააბრუნოს კოლექტიური ნაცმოძრაობა. არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ ახლა კომუნიკაცია არ და ლევან ნატოშვილი რამდენად მნიშვნელოვანია? მიუხედავად იმისა, რომ ახლა არ გაქვთ კომუნიკაცია ასე პირდაპირ ევროკავშირის ლიდერებთან, თქვენ ამბობთ, რომ თქვენი გეზი მაინც არის ევროპისკენ, ხომ ევროინტეგრაცია არის თქვენი მიზანი. აი ნაცვლად ასეთი თავდასხმებისა, ვისთან ცდილობთ საერთოდ საუბარს? თქვენი სიმართლის დამტკიცებას, იმიტომ რომ ფაქტობრივად არათუ პოლიტიკური ფიგურა, ელჩებიც აღარ არიან თქვენთვის სასურველი მოსაუბრე. რა თავდასხმაზეა საუბარი? ანუ თქვენ ახლა აკრიტიკებთ ელჩს მისი პოზიციის გამო. კრიტიკა და თავდასხმა ორი სხვადასხვა რამეა. კაცი გამოდის და თვალში ნაცარს აყრის ქართულ საზოგადოებას. ამბობს, რომ იყო მშვიდობიანი მიტინგები. ეს ხო სირცხვილია. რა თავდასხმაზეა საუბარი? რომელი იყო მშვიდობიანი? 5 დღე ომის იმიტაცია რო ქონდათ და თვითონვე რო ამბობდნენ ეს მოძალადე მომიტინგეები, რომ ეს არის მშვიდობაო, თვითონვე ამბობდნენ ამას. სად იყო მშვიდობიანი მიტინგები? სირცხვილია. სირცხვილია. მშვიდობიანი მიტინგები იყო თბილისში. ეს რა თქმა უნდა სირცხვილია, როდესაც ბატონო ირაკლი, კი, მშვიდობიანი 5 დღე 28 თქვენ გამოიყენეთ ძალა მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ. სირცხვილია. სირცხვილია. ეს არის ნაცური უტიფრობა. ეს არის ნაცური უტიფრობა. თქვენ რომ მშვიდობიან მიტინგებს უწოდებთ იმას, რაც ხდებოდა თბილისში 28 ნოემბრიდან, ეს არის ნაცური უტიფრობა. მხოლოდ ნაცმა შეიძლება იგადროს ასეთი ტყუილი. გამოძიებასთან ორი შეკითხვა მოგვიყვება ერთმანეთს ვაცადოთ. ეს არის ნაცური უტიფრობა. არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით სასამართლოში გამოკითხვები გრძელდება, ერთ შეკითხვა მაქვს. ნონა ქურდოვანიძე და ლევან ნატროშვილი გამოიკითხებიან დღეს, რომ გვითხრათ ამ პროცესის მნიშვნელობა. ნუ ბუნებრივია ეს არის სამართალდამცავი უწყებების საქმე, როდესაც ბრალს აყენებენ კონკრეტული ადამიანები, ამას სჭირდება მტკიცებულებების მიტანა. ვნახოთ რას მიიტანა. და რა მტკიცებულება შეიძლება რომ მიიტანონ, რომ რეალურად ყველა მიცის რომ არავის არავითარი მტკიცებულება არ აქვს. თუ სადმე ირღვეოდა საარჩევნო პრინციპები, ეს ირღვეოდა იმით, რომ ხორციელდებოდა უხეში საგარეო ჩარევა ქართულ არჩევნებში. დანარჩენი არის ყველაფერი ცარიელი სპეკულაციები და ამაში დარწმუნდება ყველა, როდესაც ვერავითარ მტკიცებულებას ვერ მიიტანენ შესაბამისი ადამიანები არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. მტკვარი ჰესის საქმეზე გიორგი ბაჩიაშვილის ბრალი წარედგინა, ის საუბრობს, რომ პოლიტიკურად მოტივირებული არის, რამდენად შეიძლება პოლიტიკური მდგენელი ქონდეს ამ საქმეს. ყველა უნდა დაელოდოს სასამართლოს გადაწყვეტილებას, ყველამ პატივი უნდა სცეს ქართულ სასამართლოს. ყველას ძალიან კარგად მოიხსენება, რომ როდესაც სტრასბურგში მიდის ხოლმე ქართული სასამართლოს გადაწყვეტილებები გადასამოწმებლად, ყოველ ჯერზე დგინდება, რომ ქართული მართლსაჯულება არის სამართლიანი. აქედან გამომდინარე, ყველას მოუწოდებ დაელოდონ სასამართლო გადაწყვეტილებას და მერე აკეთონ პოლიტიკური კომენტარები ასეთ საქმეებთან დაკავშირებით. რეზოლუციაზე გკითხავთ მოკლედ. უკრაინასთან ომში რუსეთი არის აგრესორი და გმობს თუ არა უკრაინის შეჭრას? რუსეთის შეჭრას. კი, ჩვენ ამ სამი წლის განმავლობაში შევერდით 600-ზე მეტ დოკუმენტს, მათ შორის რეზოლუციებს, სხვადასხვა ტიპის საერთაშორისო ფორმატში მიღებულ დოკუმენტებს, რომელიც გმობდა რუსეთის სამხედრო აგრესიას უკრაინაში, რომელიც ხარს უჭერდა უკრაინის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას და ჩვენი პოზიცია. და ჩვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით რჩება ურყევი. ჩვენ შევერთით ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მომზადებულ რეზოლუციას, რომელიც არის ასევე მხარდამჭერი უკრაინის მიმართ. რატომ შეიკავებს რეზოლუციის მხარდაჭერის? იმიტომ რომ ჩვენ მხარი დაუჭერეთ კონკრეტულად ამერიკულ რეზოლუციას, რომელიც არის მომზადებული Deep State-ის ყოველგვარი ჩარევის გარეშე. როგორ ეხმარება მთავრობა? ჩვენ მხარს უჭერთ, ჩვენ მხარს უჭერთ ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების სამშვიდობო გეგმას და იმედი გვაქვს, რომ ეს გეგმა იქნება წარმატებული ძალიან მალე. ჩვენთვის მნიშვნელოვანია შევერთეთ იმ სუბიექტის რეზოლუციას, რომელიც არის მშვიდობისკენ მომართული და არა ომის გახანგრძლივებისკენ. მაია კალასი საუბრობს ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე და ამბობს პატიმრების გათავისუფლება. ჩვენ ყველაფერს ვაქცევთ ყურადღებას და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გმობთ რუსეთის სამხედრო აგრესიას უკრაინაში და მხარს უჭერთ უკრაინის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ განცხადებას როგორც მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე რეაგირება არ გექნებათ ევროკავშირის მაღალი თანამდებობის პირების მოწოდებაზე, მაგალითად კაია კალასი როცა პატიმრების გათავისუფლებას ითხოვს, ამბობს, რომ ეს კანდიდატი ქვეყნისთვის შეუფერებელია პოლიტპატიმრების არსებობა ქვეყანაში და სანქციებზე ვცდილობთ, რომ წინააღმდეგი ქვას სიტყვა პოლიტპატიმარი? როგორ? სიტყვა პოლიტპატიმარი თქვა? კი, პოლიტპატიმარი თქვა კაია კალასმა, ყოჩ, მაგარი რაღაცა უთქვამს. სირცხვილი ასეთი განცხადებები, თუ პოლიტპატიმარი თქვა სიტყვა კაია კალასმა, არ ვიცი, კომენტარიც არ მაქვს ამასთან დაკავშირებით. გურიაში სტიქიაზე კითხავს ბატონო ირაკლი.